ეს არის სოფლის წყლის ბასეინი 2014 წელს დაიწყო და დასრულდა ამ წყლის მოყვანა სოფელში. მოდის სოფელი წინუბრიდან სათავეს იღებს ტყიდან და მოდის ჩვენ სოფელში არის ჩვეულებრივად სასმელი წყალი და ვიყენებთ სოფელი ამ წყალს. გავიდა რამოდენიმე ხანი და გაუშვა მოკლედ ამ ბასეინმა წყალი. წყლის გაშვების შედეგად აი მიწის ქვეშ ნაპრალი აქვს ჩვეულებრივად და გამოდის მოსახლეობის ეზოში. ახლა პირადად ერთი მოსახლე მე ვარ და ჩემი მეზობლის ეზოშიც გამოდის მოკლედ აქედან გამოჟონილი წყალი. და სახს ექნება პრობლემა მოკლედ ასე რომ ვთქვათ რა, სისხლია და ნესტია სახში რა და მივმართეთ გამგებელსაც ჩვეულებრივად იყო ლაპარაკი, გაიარეს, გამოაცალეს ამ ბასეინს მიწა გარშემო და იმას ხნა რა, ჩაუტარდა რესტავრაცია და გაკეთდაო ეგრეთ ქვეს და აი ფაქტი კიდე იგივე მდგომარეობაა. როდის გაკეთდა ეს? 4 წელი მაინც იქნება რა, 3-4 წელი იქნება და იგივე მდგომარეობაა. ეხლა თუ გინდა ჩემ ეზოში ჩავიდეთ და იქაც გაჩვენებთ რა ხდება. ეს გაკეთდა ეხლა ანუ რო გაივსება ბასეინი, გადმოვიდეს და გადავიდეს იქით რა იმაში. ეს დასასრულებელია. ამაზეც იყო ლაპარაკი და უნდა დაერთეს კანალიზაციაში, სოფლის კანალიზაციაში. ამ უბანს აქვს კანალიზაცია მოკლედ და დაერთდება და ეს პრობლემა მოგვარდება, მაგრამ ფაქტია რომ უშვებს ბასეინი რა. აი ეხლაც ემჩნევა. სოფლის სასმელი წყლის ბასეინია. ანუ გადის წყალი სადღაც აპარებს და ორ მოსახლეს, მეც იქ ვცხოვრობ და ჩემ მეზობლებს ორ მოსახლეს ჩემი თვალით ნახული მაქვს რომ ბასეინში, ანუ დაბლა სახთან წყალი გამოდის და ეს წყალი ასე გუბე აქვს გაკეთებული და შლანგით გაყავთ უკვე რომ წყალი სახში არ შევიდეს და გაყავთ შლანგით კარში, ანუ წინა ეზოში ასე რომ ვთქვათ რა ეს წყალი. და ნუ მაგის პრობლემას ვითხოვთ კიდე რომ ეგეც გამოკეთდეს რა მაგ პრობლემა.